პირველად ჯანდაცვის ცენტრებს 50-მდე ვირუსულმა პაციენტმა მიმართა გრიპის სიმპტომების მოტივით შესული გამოძახებები 112-დან პირველად ჯანდაცვის ცენტრებში მისამართდება 24 საათიან სამუშაო რეჟიმში. თბილისის მასშტაბით ასეთი სულ 4 ცენტრი მუშაობს. ახალი პროტოკოლი თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის განსატვირთად წუხელ ამოქმედდა და ამ დროისთვის უწყლოდ რეჟიმში საოჯახო მედიცინის სასწავლო ცენტრი, კლინიკა მეტკაპიტალის გლდანის, საბურთალოსა და სამგორის რაიონის ფილიალები მუშაობენ. ოჯახის ექიმები პაციენტებს სატელეფონო კონსულტაციას და ადგილზე სამედიცინო მომსახურებას უწევენ, საჭიროების შემთხვევაში კი ფინაზე გადიან. ჯანდაცვის სამინისტრომ გადაწყვეტა აემოქმედებინა გრიპზე რეაგირების პროტოკოლი, რომელიც გულისხმობს შემდეგ ნაბიჯებს. პირველი ის, რომ 112-ში შემავალი ზარების ყველა ზარის სორტირება, ეგრეთ წოდებული ტრიაჟი ხდება შესაბამისი პროტოკოლის მიხედვით და ის урგენტული, ანუ გადაუდებელი მდგომარეობები, რომელიც მკვეთრად არის, მკაფიოდ არის გაწერილი პროტოკოლის მიხედვით, ასევე მაღალი რისკის ჯგუფებზე რეაგირება არის, ასე ვთქვათ, პირველი რიგის ამოცანა. მარტო გუშინ იყო ესე იგი დაახლოებით 30 ზარზე მეტი და წერდილიდანაც საკმაოდ გაზრდილია მომართვიანობა როგორც სამუშაო საათებში, ისევე ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ მუშაობას სამუშაო საათების შემდეგ 24 საათიან რეჟიმში